მწვანე აირების ემისიის 70% ავტომობილებზე მოდის და შესაბამისად უკატალიზატორო ავტომობილების მიერ აირების ემისია გაცილებით მაღალია. Გარემოსა და ჩვენს ჯანმრთელობას ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად ის ავტოტრანსპორტი აზიანებს, რომელიც კატალიზატორის გარეშე გადაადგილდება. ეს ნაწილი მავნე აირებს შლის და მათ გარემოში გაფრქვევას უშლის ხელს, თუმცა ის ყველა მანქანისთვის აუცილებელი არ არის. კანონით კატალიზატორი 2020 წლის 1 აპრილამდე რეგისტრირებული ავტომობილებისთვის სავალდებულო არ არის და ავტომობილი ტექდათვალიერებას ამ ნაწილის გარეშეც გადის. Catalizorii conectoris auzilebulova adgeba uke 2020 წლის 1 აპრილის შემდგომ რეგისტრირებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებზე. Ავტომობილების ინსპექტირების ცენტრების ასოციაციაში ამბობენ, რომ მანქანებს, რომლებსაც კატალიზატორი მოეთხოვებათ ტექდათვალიერების დროს, ნახშირჟანგის ოდენობა ეგრეთ წოდებულ მომეტებულ ბრუნზე 0.3% უნდა ჰქონდეს, ხოლო იმ მანქანებისთვის, რომლებისთვისაც კატალიზატორი სავალდებულო არ არის, ნახშირჟანგის დასაშვები რაოდენობა ორჯერ მეტია. Როდესაც რეფორმა დაიწყო, თავიდანვე ვერ მოხდებოდა ესეთი მკაცრი ნორმებით აღსრულება გამონაბოლქვის კუთხით, რადგან ავტომობილები არ იყო ტექნიკურად გამართული და შესაბამისად გარკვეული პერიოდი შეერჩა რეფორმის ჩასატარებლად. Კატალიზური გარდამქმნელი შეიცავს ძვირფას ლითონებს, შესაბამისად მათ ჩაბარება საკმაოდ მაღალ ფასად ხდება. Იმის გამო, რომ ავტომობილების ნაწილს ტექდათვალიერების გასავლელად კატალიზატორი არ ჭირდება, მძღოლების ნაწილი მას უბრალოდ ყიდის. Თუ რა ღირს და როგორ შეგვიძლია შევიძინოთ ან ჩავაბაროთ კატალიზატორი ამის გასარკვევად, ელიავას ბაზრობაზე მივდივართ. ამ ნაწილის ამოღება, ჩაბარება თუ შეძენა აქ მარტივადაა შესაძლებელი. ამაზე ბანერებიც მიუთითებს, თუმცა ყველგან გვეუბნებიან, რომ რეკლამა ძველია და თავად კატალიზატორებს აღარ იბარებენ. Კატალიზატორების ყიდვა გაყიდვა კანონით აკრძალული არ არის, თუმცა ავტომომსახურების ცენტრებში, სადაც ჩვენ ვიყავით, ამ ნაწილით ვაჭრობას მაინც უარყოფენ. კატალიზატორების ფართო არჩევანია ინტერნეტშიც. ფასები 150-დან 6000 ლარამდე მერყეობს. Რამდენიმე ნომერზე დავრეკეთ. ზოგიერთი მათგანი ნაწილის ჩაბარების დროს პირადობასაც ითხოვს. გვითხრეს ასე თავს იზღვევენ, რომ კატალიზატორი მოპარული არ იყოს. პირადობას კონდეთ. Ну, თქვენია მანქანა. აა. ამის მიუხედავად მოპარული ნაწილების გაყიდვას ზოგიერთი როგორც ჩანს მაინც ახერხებს. შემთხვევით ერთ დღეს აღმოვაჩინე, რომ ჩემს მანქანას კატალიზატორი არ აქვს. კატო ბარამიძემ რამდენიმე დღის წინ შენიშნა, რომ მისი მანქანის კატალიზატორი მოიპარეს. ავტომობილს უცნაური ხმა ჰქონდა, რის გამოც ხელოსანთან მიიყვანა. ამბობს, რომ ყიდვის დროს მანქანა შეამოწმეს და კატალიზატორიც ადგილზე იყო. ახლა ეს ნაწილი თავიდან უნდა შეიძინოს. შეადგთავაზობენ IAP კატალიზატორს, აღონ რა თქმა უნდა ხვდებით, რომ ეს არის ჩაბარებული. ამიტომ ცოტა ვარჭობ და ჯერ ვერ გადამიწყვეტია, ესეთი ჯობია რომ ვიყიდო და ნაკლებფასიანი, თუ ჯობია რომ ახალი ან გამოვიწერო, ან აქ ვიყიდო. თუმცა მაინც ვთვლი, რომ ჯობია გამოვიწერო, რადგან მეც ასე ვთქვათ დავზარალდი მოპარვის გამო და ასე ვთქვათ არ მინდა რომ ხელი შეუწყო, ასე ვთქვათ და წავახალისო ეს მეორადების ყიდვა. Უნდა აიკრძალოს თუ არა კატალიზატორების გაყიდვა, ამაზე დისკუსია სოციალურ ქსელში უკვე დიდი ხანია გრძელდება. Როგორც ყოველთვის, მოსაზრებები ამ შემთხვევაშიც განსხვავებულია, თუმცა ფაქტად რჩება ის, რომ ჰაერის დაბინძურების დიდი წილი სწორედ გამონაბოლქვზე მოდის. მძღოლების ნაწილი კი ძვირად ღირებულ კატალიზატორს არც თუ ისე სახარბიელო ფინანსური მდგომარეობის გამო ყიდის. მესმის მძღოლების, რომ ისინი აბარებენ, შეიძლება რამოდენიმე 1000 ლარსაც კი იღებენ თვითონ კატალიზატორის ჩაბარებაში, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმ შედეგს, რომ რეალურად ამის გამო ჩვენ ვიღებთ ძიმე შედეგებს ეკოლოგიის მიმართულებით, ფინანსური სარგებლობა არ უნდა გადაწონოს ჩვენი და ჩვენი შვილების ჯანმრთელობა. 2025 წლიდან კატალიზატორების გამართული მუშაობა ყველა მანქანისთვის სავალდებულო გახდება. მანამდე წინ 3 წელია და ისევ ადამიანების კეთილ სინდისიერების იმედად ვრჩებით. მაშინ როცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში დაბინძურებული ჰაერის გამო წელიწადში ნაადრევად 2 მილიონი ადამიანი იღუპება.
Ese igi randevime dghis cin auditis samsakhurma gamoaqveqna aseve dasqna, sadats tseria rom 2018-2020 tslebshi avto satransporto sashualebebis mier gapkveuli mavne nivtierebebis koncentratsiebisa da arealis shesakheb informatsiis shagroveba srulqopilat ar kherxdeboda. Amitom sustat imis dadgena tu rogor gavlenas axtes es gaumartavi avtomankhanebi haerze dghemdi aris sheuzlebeli. Aseti auditis dasqna, anu chven jer kidev ar vitsit realurat ra ziani moaqs gaumartav mankhanebs. Shesaba Amisat, unda viqot upro ptkhilat da, la tkma unda gavitualizinat qvala is rcheva, romelis akhla chven da tkven ertat nakhet da movismilet siujetshi isev da isev chveni jamtelobistvis.